მინდა რომ ორი გრძნობის შესახებ მომიყვე, გრძნობა, როდესაც საქართველოში ჩადიხარ და გრძნობა, როდესაც ამერიკაში ჩამოდიხარ. საქართველოს გრძნობა, აი, ჯერ ვრცემლი. ჯერ ყველა ვარიანტში შეიძლება ეხა ცრემლი წამომადგეს, აი ჩადიხარ და მიკროფონში რო ამბობენ welcome back, თქვენ სამშობლოში დაბრუნებოთ როგორც არის, აი ეგ მანდილოსანი და რო გადახედავ და აი ეგ რო ჩამესმება, თან რა თქმა უნდა ეხა შეიძლება ცოტა ვისკი აეროპორტში რაღაც მოსული ასე ვთქვათ და აი ეგ რო მაგას რო თვალს მოვკრავ, მოგესალმებით თქვენ სამშობლოში, აუ აი რო დაიოს მნიშვნელოვანტელი. მაგრამ არ დავმალავ იმას, რომ აქ რო ჩამოვდივარ, აი იქაც სახლში ვგრძნობ თავს და არ ვიცი ჩემში, იქ რაღაცა იცვლება ჩემში უკეთესობისკენ, რაღაცა მეცვლება. აქ რო ჩამოვდივარ, აქაც ეგ შეგრძნება მაქვს, არ დავმალავ იმას და არ მოვიტყუები ეხლა 25 წელი აქ აქ დავიბადე, აქ რო ჩამოვდივარ, ის მაქვს, რომ აი რაღაც აქ ვარ რა, ხო. ეს ჩემია და ეს ჩემია რა. ცუდად არავინ არ გამიგოს, არ მოვიტყუები. მართლა, იქ რო ჩავდივარ, ისე ჩემია და იქაც შინ ხარ, აქაც თბილისში ჩასვლა შემიძლია მთელი თბილისი ფეხით შემოვიარო და ბედნიერი ვიყო რო იქ ვარ. და რო ჩამოვდივარ, მარტო თბილისში კი არა, სადაც არ უნდა წავიდე, ალბათ ერთი-ორი თვით რო ტოვებ აქაურობას, რო ჩამოვდივარ, აი თითქოს აქ ვარ, ვსიო რა, მშვიდად ვარ, ვიცი ყველაფერი, აქ რა ხდება, აქ ვარ. კი ბატონო. ცუდად არავინ არ გამიგოს, მართლა ბევრი არა, დაწონებული ვარ, ჩვენ კარგი მაყურებელი გვყავს, არავინ არ გაიგებს ცუდად.